ყოველი საგანი ხატია იდეისა. ხილული ხატის დაყვანისცემით მასთან ლოცვით ჩვენ უკავშირდებით უხილავ უფალს. ხატში ჩვენ ვხედავთ ღმერთს და იმ წმინდანებს, რომლებიც მასზე არიან გამოსახული. ოდეს უმზერ ხატებს სწუდები გამოუთქმელ სანახაობას ზეცისას. მერვე საუკუნის პირველ ნახევარში სწორედ ამ სწავლების წინააღმდეგ დაიწყო სასტიკი ხატმებრძოლეობის პერიოდი. განადგურდა ქრისტიანული ხელოვნების საუკეთესო ნიმუშები. მრავალ ტაძარში კედლებიდან ჩამოფხიკეს ფრესკები და ბუნების სურათებითა და ნადირობის სცენებით შეცვალეს. ბიზანტიის მწვალებელი იმპერატორები ამტკიცებდნენ, რომ შეუძლებელი იყო ხატში უფლისა თუ წმინდანის დანახვა და ეს იგივეს ნიშნავდა, რომ კერპებისთვის ეცათ თაყვანი. ამიტომაც გამოუცხადეს ასეთი დაუნდობელი ბრძოლა წმინდა ხატებს. დიდი განსაცდელების შემდეგ საეკლესიო კრებამ, რომელიც 787 წელს შედგა, დაგმო ხატმებრძოლთა ერესი და დაასკვნა, რომ ის მანამდე არსებულ ყველა ცდომილებასა და მწვალებლობას იმეორებდა და ერთად აღებულს მოიცავდა. ხანმოკლე მშვიდობის შემდეგ ხატმებრძოლობამ კვლავ იჩინა თავი და მრავალი წელიწადი აშფოთებდა ეკლესიას. ეს იყო დრო განუწყვეტელი მღელვარებისა. აუცილებელი გახდა მეორე ჩატარება საეკლესიო კრებისა, რომელმაც კიდევ ერთხელ დაგმო ხატმებრძოლთა ცრუსწავლება და საბოლოოდ აღადგინა ხატთა თაყვანისცემა. სწორედ ამ დიდ გამარჯვებას და სიხარულს იხსენებს წმინდა ეკლესია დიდმარხვის პირველ კვირიაკეს და ამ დღეს მართლმადიდებლობის ზეიმს უწოდებს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.